გამარჯობა, თქვენ უყურებთ Star Vision-ს და უსმენთ Radio Star FM-ს. ეს გადაცემა აქტუალური თემა კულტურა, მე კი მაია ღუღუნიშვილი ვარ. Ასამბლე მჭელი საშობაო ალილოსთვის ემზადება. სად იგეგმება მსვლელობა და რა ტრადიციები აქვთ ასამბლის წევრებს? როგორია მჭელის ისტორია? გაიგეთ სულ ცოტა ხანში Star Vision-ის მაყურებლისთვის და Radio Star FM-ის მსმენელისთვის ასამბლმა რამდენიმე სიმღერა შეასრულა. Დღეს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის დაბადების დღეა. 1933 წლის 4 იანვარს ვლადიკავკაზში გიორგი სიმონის ძე გუდუშაურ შიოლაშვილის და ნატალია იოსების ასულ კობაიძის ოჯახში ილია ერისკაცობაში ირაკლი გუდუშაურ შიოლაშვილი დაიბადა. კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დაჯილდოებულია მსოფლიო საპატრიარქოს იერუსალიმის, ალექსანდრიის, რუსეთის, ბულგარეთის, სერბეთის და თითქმის ყველა მართლმადიდებელი ეკლესიის უმაღლესი ჯილდოთი. ნიუ-იორკის სასულიერო აკადემიამ კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს ღვთისმეტყველების დოქტორის წოდება მიანიჭა. ასეთივე ხარისხი მიანიჭა 1997 წელს მას კრეტის მეცნიერებათა აკადემიამ. იგი არჩეულია მოსკოვის ინფორმატიზაციის აკადემიის წევრად. 2002 წელს თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტმა და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა თბილისის სულხან საბა ორბელიანის სახელობის სახელმწიფო პედაგოგიურმა უნივერსიტეტმა საპატიო დოქტორისა და პროფესორის წოდება მიანიჭეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმიდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვაკურთხევითა და ღვაწლით თბილისში აშენდა წმინდა სამების სახელობის საკათედრო ტაძარი, როგორც ქართველი ერის ღვთისაგან სინანულით მოქცევის სიმბოლო. მე წოდები და უხირსი სრულიად საქართველოს პატრიარქი თვალს შენდობას ყოველი ჩემი შეცოდებისა. მე შევთქვა უფალს, რომ უფალმა გადმოხედა საქართველოს თავისი მოწყალე თვალით. Star Vision-ისა და Radio Star FM-ის სახელით ულოცავთ უწმიდეს დაბადების დღეს და უსურებთ ჯანმრთელობას, ასევე დღეგრძელობას. რაჭული ფოლკლორის კოლორიტი ცეკვა რაჭულის დამდგმელი ქორეოგრაფი და მომღერალი დათუნიკა სხირტლაძე 60 წლის ასაკში რაჭაში სცენაზე კონცერტის დროს გარდაიცვალა. ბოლო პერიოდში ის საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ამბროლაურის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი გახდათ. სწორედ მისი თაოსნობით არაერთი საინტერესო ღონისძიება გაიმართა რაჭაში. გამოსვენებამდე რამდენიმე საათით ადრე დათუნიკა სხირტლაძეს პირველი ვაჟი შეეძინა. გერმანია საქართველოს წელთან დაკავშირებით კულტურისა და ძეგთა დაცვის სამინისტრომ კონკურსი გამოაცხადა, რომელიც გულისხმობს 2017 წელს გერმანია საქართველოს წლის ფარგლებში გერმანიაში პროექტების განხორციელებას. გერმანია და საქართველო 2017 წელს ერთად აღნიშნავენ მათი ურთიერთობის მნიშვნელოვან თარიღებს სლოგანით „მომავლის მემკვიდრეობა, გერმანია საქართველოს წელი 2017. 1991 წელს გერმანია იყო პირველი სახელმწიფო, რომელმაც აღიარა საქართველოს დამოუკიდებლობა, ხოლო 1992 წელს საელჩო გახსნა ქალაქ თბილისში. შესაბამისად 2017 წელს საქართველო და გერმანია იზეებებენ დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წლის თავს. გერმანია საქართველოს წელი სწორედ ზემო აღნიშნულ ისტორიულ თარიღებს თუ თანამედროვე რეალიებს უკავშირდება და იმის საწინდარია, რომ გერმანიამ საქართველოში და საქართველომ გერმანიაში ერთდროულად 2017 წლის განმავლობაში წარადგინონ თავიანთი ქვეყნები და კულტურა. გახდათ კულტურის სფეროში არსებული სიახლეები. ახლა კი ერთად ნახოთ, როგორ ემზადება ანსამბლი მჭელი საშობაო ალილოსთვის. მე კი ზუსტად ერთი კვირით მომავალ 4 შაბათამდე დაგემშვიდობებით. დროებით.
შეიძლება ითქვას, რომ საახალწლო განწყობა გრძელდება ჩვენს ეთერში. წარმოგიდგენთ ანსამბლ „მჭელს“, რომელიც არ კარგავს არასდროს ტრადიციას და ის ყოველწლიურად წინა საშობაო არილოს აწყობს. მოკლედ ამაზე ოდნა მოგვიანებით, წარმოგიდგენთ ანსამბლ „მჭელის“ ხელმძღვანელებს, ეთნომუსიკოლოგი ქალბატონი ქეთევან ბაიაშვილი და ძველი თაობის მთიების ერთ-ერთი ბრწყინვალე წარმომადგენელი ბატონი გივიქ სორელი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენს საახალწლო ეთერს ერთგვარად გაალამაზებთ და ვისაუბრებთ იმ ტრადიციებზე, რომელზეც ალბათ ჩვენ გვსმენია, გაგვიგია, რაღაცა მოკლედ არც თუ ისე ბევრი ისტორია ვიცით. ქალბატონ ქეთევან, ამ შემთხვევაში მე როგორც ეთნომუსიკოლოგს პირდაპირ მინდა გკითხოთ, ასე ეს ალილოს ტრადიცია საიდან მოდის, თქვა სიმღერები ამ მსვლელობისას როგორ საიდან წამოვიდა, როგორ იქმნებოდა და ასე შემდეგ. მოდით ამით დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი გადაცემა, თუ შეიძლება. დიდი სიამოვნებით, მოგილოცავთ მეც ახალ წელს და ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება ალილოს, ეს გახლავთ ძირძველი ქრისტიანული ტრადიცია. ეხლა იცით რა, ბევრ მართლმადიდებლურ ქვეყანაში ხდება მსგავსი რიტუალები. ეს არის ქრისტეს დაბადების ხარება მოსახლეობისთვის. ოღონდ ამის გაკეთება ყველას არ შეეძლო, ესენი იყვნენ განსაკუთრებული ადამიანები, რომლებიც დაჯილდოვებული იყვნენ სიმღერის ნიჭით და დადიოდნენ კარდაკარ სოფელ და ახარებდნენ ქრისტეს დაბადებას. ეხლა ის რომ ეს ძალიან დიდ მნიშვნელოვანი მოვლენა იყო, რა თქმა უნდა, ამაზე ზედმეტია ლაპარაკი. თვითონ სიტყვა ალილო, იცით, ძალიან დიდხანს გაურკვეველი იყო, რას ნიშნავს. და სწორედ ის რომ ანსამბლ „მჭელთან“ არც ერთი წელი არ გამოგვიტოვებია და ყოველ წელიწადს დავდივართ ალილოზე, აი ამ პრაქტიკამ მიგვიყვანა მისი ეტიმოლოგიის გახსნისკენ. ეს ბერძნული სიტყვა ალილო და ნიშნავს ურთიერთობას და მართლაც გასაოცარი სანახაობა და გასაოცარი შეგრძნება, რომელსაც აი ბიჭებიც დამეთანხმებიან, არც ერთი გრძნობა არ შეეტრება. სრულიად უცხო ადამიანებთან მიდიხარ სოფელში, უმღერი ალილოს და მოულოდნელად ისეთბება ეს ურთიერთობა და ისეთი ახლობლები ხდებიან ადამიანები ერთმანეთის, რომ პირდაპირ გასაოცარია. და აი ახლა აი ამ ჩვენი პრაქტიკის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ, რანაირი ტრანსფორმაცია განიცადა ამ რიტუალმა საუკუნეების მანძილზე. ესე იგი, არსებობენ ადამიანები, რომლებსაც სმენიათ ამ რიტუალის შესახებ და აი აქ მთავრდება მათი ცოდნა. არსებობენ ადამიანები, რომლებიც ელოდებიან მომღერლებს, იმიტომ რომ მათთვის ეს არის ძალიან დიდი ღვთისწყალობა. ესე არის ხალხში გავრცელებული ესეთი ცნობა, რომ როცა ალილოს გიმღერებენ, მიალილოები. ეს ძალიან ბევრი სიკეთის მომტანია ოჯახისთვის. ამიტომ ისინი ცდილობენ თავისებურად ჩაერთონ ამ რიტუალში და მესამე კატეგორია, რომელიც სიმღერას სიმღერით პასუხობს, ეს იყო გასაოცარი, ჩვენ ვეჯინში ნახეთ ეს, მე მგონი თუ არ ვცდები, ეს იყო საოცარი შუაღამისას, მივადექით მძინარე ოჯახს და უცბად სახლიდან გვესმის ფეხის იბებზე ფეხის ხმა ჩამოდიოდა მასპინძელი და ღეროდა ჩაკრულოს. ჩვენ ალილო ვუმღერეთ და იმან ჩაკრულო შემოგვაგება. ესე იგი, ეს არის მართლაც ძალიან ძველი ტრადიცია, რომელიც ხალხის მეხსიერებაში ჯერ კიდევ არის დარჩენილი და აი ძალიან დიდი სიხარულია, მართლა საოცარი სიხარულია. თავარი ამას ინახავს ისევ რეგიონი და ქალაქში და ზოგადად ქალაქში რა ხდება. ეხა იცით რა, ესეც სათქმელია, რა თქმა უნდა, რომ აი პატრიარქის, ჩვენი პატრიარქის თაოსნობით ყოველ აღდგომას ჭონა და ქრისტეშობას ალილოობა იმართება ხოლმე თბილისში, როცა ჩამოვის უზარმაზარი პროცესია, კოსტუმირებული ალილოების სხვადასხვა ვარიანტებით და ძალიან კეთილშობილი რიტუალია მართლაც. ოღონდ აი ის
თავდაპირველი მნიშვნელობა, რა თქმა უნდა, ამ ალილოს დაკარგული აქვს. იმიტომ რომ ქალაქური დამოკიდებულება ცოტათი განსხვავდება, რა თქმა უნდა, სოფლის მოსახლეობის დამოკიდებულებისაგან. და აი სოფელში, ბევრ სოფელში, იმიტომ რომ ჩვენ უკვე 6 წელია, რაც ვარსებობთ ქართული ხალხური სიმღერისა და საკრავების სახელმწიფო მუზეუმთან, არც ერთი წელი არ გამოგვიტოვებია, როგორც მოგახსენეთ, და უკვე ბევრ სოფელში გახდით ესე ალილოთი და აი ყველგან ძალიან დიდი სიხარულია, როგორც მოსახლეობისთვის, ასევე ჩვენთვის. რა თქმა უნდა, თავისთავად მე მინდა რომ ამ თემას ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდეთ. ახლა ახალი წელია, მე მაინტერესებს თქვენი ახალწელთან შეხვედრის ტრადიციებიც მოვიშმინო. რა კი თქვენ ახსენეთ, რომ თქვენი ასამბლე უკვე 6 წლის შექმნილია, მე მინდა ბატონ გივისთან გადავიდე, მოდით გავაცნოთ ჩვენს ტელემაყურებელსა და რადიომსმენელს ანსამბლი ჭელი, სად რა ვითარებაში შეიკრიბეთ, აი ეს ახალგაზრდების ადმოძებნეთ და მოკლედ როგორია თქვენი, ასე ვთქვათ, შემოქმედებითი პროცესი. მე ვიცი რომ თქვენ სხვა ანსამბლებისგან განსხვავებული ხელწერა გაქვთ, აბსოლუტურად განსხვავებული რეპერტუარიც კი და ის საშემსრულებლო მანერა თქვენი არის გამორჩეული და ინდივიდუალური. გითხარით თქვენი ანსამბლის ისტორია? Ну ансамбль ჭელი მოგეხსენებათ, უკვე 6 წელიწადი არსებობს მუზეუმთან. მაგრამ ამ 6 წლის მანძილზე ძალიან ბევრჯერ შეიცვალა შემადგენლობა ანსამბლის. მოდიოდნენ, იყო შერეული გუნდიც ყავდა და გოგოებიც ყავდნენ და ბიჭებიც ყავდნენ. Ну, ერთმანეთი მოძებნეს თვითონ და მოყავდათ, რომ აი მოდი სიმღერა ვისწავლოთ, მოდი აი კარგად ასწავლიან, ძველ ტრადიციებზე ასწავლიან ისეთ ძველ სიმღერებს. ბევრს არ მოწონდა სხვათაშორის, მაინდამაინც ტემპერირებული მოწონს ზოგს არ მოწონდა ჩვენი, ну, თქვათ, მიმართულება, მაგრამ აი ეს ხალხი შემოგჩა და მე ვფიქრობ, რომ აი გაიწმინდა, ყველაფერი დადგა თავის ადგილზე და ვიღეთ ის შედეგი, რაც ალბათ მეც და კეთინოს გაგვეხარდება და გიხარია, რომ ესენი ესე კარგად მღერიან ამ ძველ სიმღერებს. რაც შეეხება რეპერტუარს, ის კი ჩვენი ანსამბლის ხელმძღვანელი აზგარდაცული დედიშა გარაყანიძე ჩვენს მიერ მოპოვებული სიმღერების შესწავლას ვაწარმოებდი და ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენი კეთინო ჩხრეკავს იქ ძველ სიმღერებს არქივიდან მოიტანს, რაღაცას გვასმენებს ბიჭებისაც და მე ვარჩევთ ერთად, რომელი ჯობია, რომელი ერთმანეთზე უკეთესები არის, მაგრამ აი უკეთესებში კიდევ უფრო უკეთესებს და ისეთ რთულად შესაძლებლებსაც რო არის, მას მაინდამაინც არ ძალიან მარტივი და აი ესე არის ჩვენი რეპერტუარი შემდგარი. მე მინდა რომ თვითონ ანსამბლის წევრებსაც სანდრო თუ შეიძლება გამომართვი მიკროფონი, ვკითხო, მაინც კოლეგასთან გადავედი. ალავერც ესე ვთქვათ, სანდრო წლები მუშაობდა რადიოში წამყვან და ამიტომ ვისარგებლებ ცოტა სუბიექტური ვიქნები. შენი ვოკალური მონაცემების შესახებ მე დიდი ხანია ვიცი, მაგრამ აი ამ ამბულაში განსაკუთრებულად მომწონხარ უნდა აღნიშნო, როგორია ეს შემოქმედებითი პროცესი თვითონ შენთვის, როგორც ანსამბლის წევრისთვის? მე რა თქმა უნდა ყველას გეკითხებით ამ შემთხვევაში, ბიჭებს არ მინდა რომ მართლა მეკორძებულად ჩავამართან, მინდა რომ აი შენ თავად ისაუბროთ აი ამ ანსამბლში. კი ბატონო, მე პირველ რიგში მინდა მოგვილოცოთ ახალი წელი, ბედნიერების, წარმატების, გამრავლების წელი ქონდეს ყველა ჩვენგანს, ჩვენს ვინც აქ ვართ და ვინც გვიყურებს, ვინც გვისმენს რა. ნუ რა შეიძლება ჩვენს ანსამბლს, ნუ დავიწყეთ, ძალიან ბევრი ადამიანი ვიყავით რა თავიდან, რა თქმა უნდა, როგორც ბატონმა გივი აღნიშნა წეგან, ყავდნენ გოგონებიც, მაგრამ ნუ მე რაღაცნა ზოგი გათხოვდა, ზოგმა ჩააბარა, ზოგის, მოკლედ დავშით ბიჭები. ნუ მე ამ ბიჭებმაც რაღაც ტრანსფორმაცია განიცადეთ, იმიტომ რომ ზოგი დაგვემატა, ზოგი წავიდა და ну саболо сахе ჯერჯერობით მე იმედი მაქვს რომ саболо сахе გვაქვს ამჯერად, ну ერთი კიდე გვაკლია ერთი ადამიანი, მაგრამ იმედი მაქვს დაგვიბრუნდება ისიც ძალიან მალე. ხო, რაც შეეხება თვითონ მუშაობას, ну თავიდან რა თქმა უნდა დავიწყეთ შეეულებრივ, ну ისეთი სიმღერებით, რომელიც ცნობილი იყო, ცნობადი იყო ყურისთვის, ჩვენთვისაც, იგივე მრავალჟამიერები, რაღაცა იმერული სახუმაროები, რაღაც. მე უკვე რომ გადავედი სერიოზულ ნაბიჯებზე, პირველი სიმღერა, რომელიც შევისწავლეთ და რომლის სწავლას დავიწყეთ, ძალიან გვეხამუშა. ყურს ძალიან ცუდად ხვდებოდა, ვიმღერებთ ამ სიმღერას აუცილებლად, თიანეთური სუფრული. და ну აი პრინციპში ამ სიმღერამ მოგცა რაღაცა ბიძგი, ხელი გკრა აი იმ ობისკენ, რომელსაც ჩვენ ასე ვთქვათ, ქეკავთ და იმ ობს წმენთ და მე რომ გამგვაქვს სამშაუროზე ხალხის წინაშე. ძალიან
მიხარია ძალიან ამაყი ვარ, მე ვამაყობ ჩემი ბიჭებით, მე ვამაყობ აი ორი ადამიანით, რომლებიც აქ არიან, რომლებიც არიან ჩვენი ასე ვთქვათ მწყემსები, რა თქმა უნდა, ბრჭყალებში. მწყემსვა მართლა გვინდა, სიმართლე გითხრათ. და აი ის რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მე მინდა რომ ძალიან ბევრმა ანსამბლმა გააკეთოს, ძალიან არ მინდა რომ ვთქვათ, კი, რა თქმა უნდა, გამულისხმობს სანდრო აი ამ რამაში რა, ვთქვათ, ეს ენთუზიაზმია, ეს არის ვთქვათ თავდადებული შრომა, თუ ნუ ფაქტია ენთუზიაზმია, იმიტომ რომ ჩვენ არაფერი, ну, ვართ ანსამბლი, ეს ჩემთვის ძალიან დიდი რამეა უკვე, იმიტომ რომ ვართ შეკრებილი ის ადამიანები, რომლებიც ერთ ენაზე საუბრობთ, ერთ ენაზე მღერით. და ეს არის ჩემთვის ძალიან მისასალმებელი და ძალიან მიხარია. იმას, რასაც ვაკეთებთ, ყოველას ძალიან მოსწონს და ეს არის მთავარი, ხო, რაღაც თუ არ მოგწონს, ну, აღარ აკეთებ რაღაცა, ну, მიდიხარ, ხო, აი იმ საქმიდან. მაგრამ ვიძახი მე იმას, რომ აი ვთქვათ, მარტო ჩვენ არ ვიყოთ ესეთები რა, მოდი იყვნენ კიდე სხვა ანსამბლები გამორჩეულები, რომ ბევრი ის სიმღერა, რაც რა იმ სიმღერებს, რასაც ჩვენ ვღერით, ხო არის ძალიან მივიწყებული, აი ეს თავდაპირველი ვარიანტები, რომელიც ფაქტიურად აღარ იმღერება, აღარ იციან ადამიანებმა, არის ის შედარებით ახალი ვარიანტები, რომლებიც ყურისთვის ნაცნობია, მაგრამ არის უამრავი ოქრო, რომელიც გვაქვს ხალხო და ნავის ჩემ მოწოდება იქნება, რომ იქნებ ვიღაც სხვა ადამიანების მიუბრუნდნენ ამას და ის ჩვენი ძველი რაც ქონდა ის ვიმღეროთ და გავაკეთეთ. ხო, რომელიც აუცილებლად უნდა ვაქციოთ ბაჯაღლოთ, ხო? ამათ ესეც ვერ ვიტყვით, ჩვენ არა ვართ ერთადერთი, რა თქმა უნდა, არა ვართ ერთადერთი. რა თქმა უნდა, ის რეპერტუარი, რომელიც ჩვენ ამოვატივტივეთ, სხვათაშორის ეს იყო მუზეუმის მოთხოვნებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ გადავწყვიტეთ, რომ რადგან მუზეუმთან არსებული ვიყავით, სიმღერები უნდა ყოფილიყო სამუზეუმო ექსპონატები. და ესეც არის მართლაც, ჩვენი მთელი რეპერტუარი ასეთი სიმღერებისგან შედგება. მაგრამ დღესდღეობით სხვათაშორის აი ქართული ხალხური სიმღერის შემსრულებლობაში არსებობს ერთგვარი ტენდენცია. ამას მოდი დავიწყოთ აი წეღან გივი მახსენა, ედი შერგარაყანიძემ დაუდო საფუძველი და ანსამბლი მთიები იყო პირველი, ვინც ზუსტად გააცოცხლა ეს რიტუალები, ჭონას რიტუალიც და ალილოს რიტუალიც. და სხვათაშორის დღემდე ეს ბიჭები არი ვიწყებენ ამ რიტუალს და რაც არ უნდა იყოს, როგორც არ უნდა იყვნენ, აუცილებლად მიდიან ალილოზე. ჩვენ სხვათაშორის უკაც რო ჩაგერთვებით საღდგომო გადაცემაში, სწორედ თიები ყავდა, რომლებაც მოგვიყვენ ანსამბლის წევრებმა ამ ტრადიციის შესახებ უკაცრავად გადაწყვეტილი. არაფერს. ხო და აი სწორედ ედიშერმა დაიწყო ისეთი სიმღერების მოძიება, რომელიც უკვე აღარ იმღერებოდა. ედი შერმა დაუდო სათავე. ამას მოყვა შემდეგ სხვა ანსამბლები, ეს იყო ანსამბლი ანჩის ხატი. ეხლა დღესდღეობით ძალიან ცნობილი ანსამბლი გახლავთ სახიობა მალხაზ ერმანიძის ხელმძღვანელობით. ასევე ძალიან საინტერესო ვარიანტები ამოატივტივეს, შეიძლება ითქვას ანსამბლმა შვიდკაცამ, ბასიანმა, დიდგორმა, ახალგაზრდა თაობამ, თიების ახალგაზრდა თაობამ. ისე რომ საბედნიეროდ არსებობს ეს ტენდენცია დღევანდელ დღეს, რომ მიუბრუნდნენ იმ ძველ მივიწყებულს და ძალიან სასიამოვნოა და სასიხარულოა. ხოლო აი ეს რეპერტუარი, რომელიც ჩვენ დავითავისეთ, ასე ვთქვათ, და ჩვენს რეპერტუარად ვთვლით, არის აი ალბათ უფრო დაწუნებული სიმღერები. ეს სიმღერებია, რომელიც რატომღაც ანსამბლებმა დაიწუნეს თავის დროზე, ან შეიძლება ერთ შემთხვევაში ესენი არ იყო ისეთი ეფექტური, როგორც სხვა დანარჩენი სიმღერები, თქვათ, უფრო მარტივი იყო, ამის გამო დაიწუნეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ისე რომ აი ეს ტენდენცია დღეს არსებობს. მე აუცილებლად მიუბრუნდები თქვენს რეპერტუარს და ვინაიდან მე დავიწყე, რომ საახალწლო განწყობა გრძელდება თქო, ახალწელს, ნუ ვიცით, რომ ის არაფერი არ უხდება როგორც ფრავალჟამია, ამიტომ იმიტომ რომ ჩვენი მუსიკალური მხარეც გავხსნათ ამ გადაცემაში და მოისმინოთ თქვენი პირველი შესრულება და დაუბრუნდეთ ისევ ძალიან საინტერესო თემებზე სასაუბროთ. Ah
სულ სხვანაირი მრავალჟამიერი მოვისმინეთ ახლა, ხო? ეს სადაური მრავალჟამიერია. ეს ყვარლური მრავალჟამიერია. ხოლო ძალიან საინტერესოა მისი მუსიკალური აღნაგობა. საქმე ის არის, რომ ახლა ცნობილია ეს ჩოულებრივი გრძელი კახური მრავალჟამიერები. აი ეს მრავალჟამიერი წარმოადგენს ქალაქური მრავალჟამიერისა და აი კახურის ნაზავს. და ძალიან უცხოა, ჩაწერილი 1951 წელს ცნობილი ქართველი მკვლევრის თამარ მამალაძის მიერ ყვარელში. ძალიან საინტერესოა, ეს აი რეპერტუარზე რა კი ჩამოვარდა საუბარი, მე ძალიან მაინტერესებს, როგორ ხდება რეპერტუარის შერჩევა და ვიზრუნავს ამაზე თქვენ ორნი, თვითონ იღებენ თუ არა ანსამბლის წევრების მონაწილეობას და როგორი არის პროცესი? Ну, თავისთავად ბიჭების ღებულობა მონაწილეობას, იმიტომ რომ თვითონაც ეძებენ და მე მეიტანე, ეს ხომ არ გვეცადა და ну, მე რა თქმა უნდა ისე ძირითადად მაინც კეთინოს მოკ ვარიანტები და გვთავაზობს და ესე ვადგენთ რეპერტუარს. და სხვათა შორის ისეთი კარგი რეპერტუარი თან ცნობილი დასახელებებით არის. აი ვთქვათ მაგალითად უშიშვინი გურჯანელი, მრავალჟამიერი, ბერიკაცი. აი მაგრამ აი ეს ძალიან სუ სხვა ვარიანტებია, რომელიც არავის არც მოусმენია უკვე რამდენიმე წელიწადი, შეიძლება 80-100 წელიწადი. აი ნუ როდის იწერებოდა ეს დაახლოებით 20-20-იან წლებში, 30-იან წლებში, ხო? ნუ 70 წელი მაინც უცოტა მაინც გასული. და დიდი ხანი ეს არავის არ მოусმენია და ეს ხელის ბიჭები აშღერებენ აი ამ რეპერტუარს და ამეთი არის ალბათ ძვირფასი ეს ანსამბლი და ჩვენ რეპერტუარიც. დიახ, და გარდა იმისა, რომ განსხვავებული რეპერტუარი გაქვთ, განსხვავებული და ძალიან საინტერესო სახელწოდებაც აქვს ანსამბლს. და მოდით ამ სახელწოდებაზეც გვითხარით ორი სიტყვა. სიამოვნებით. მჭელი არის სულხან საბა ორბელიანის ლექსიკონში რამდენიმე გვარად განმარტებული. ერთ შემთხვევაში ნიშნავს ფეტვის მარცვალს მუჭაში. მეორე შემთხვევაში ნამგლის ერთ მოსმას. და კიდევ მესამე მნიშვნელობა აქვს ჭაბუკების მკერას. ძალიან მომეწონა ეს სახელწოდება და გადავწყვიტეთ, რომ დაგვერქმია. ესე იგი ნაცლია ბრძანდების ჩაბუკები. ესე იგი მესამე ვარიანტმა გადაწყვიტა ალბათ, ხო, ჭაბუკების მკერა. დიახ. იცით, მთავარი არის ის, რომ ჩვენს რეპერტუარში მარტო მივიწყებულ სიმღერებზე არ არის საქმე. აქ მთელი შრე აღმოჩნდა ქართული სიმღერების, მთელი ერთი ხელუხლებელი შრე, რომელიც თურმე იმღერებოდა მე-20 საუკუნის დასაწყისში და აი ასეთი სიმღერები იმღერებოდა და არა სხვაგვარად. რატომ იყო ეს ყურადღების მიღმა დარჩენილი? აი რატომღაც იყო ყურადღების მიღმა დარჩენილი. ამას ძალიან ბევრი ახსნა შეიძლება მოეძებნოს, იმიტომ რომ როცა კვლევრები მიდიოდნენ ექსპედიციებში სიმღერების ჩასაწერად, ძირითადად ეს იყო ანსამბლების რეპერტუარისთვის მასალის მოძიება და ასევე და უკაცრავად ცოტა ისეთ შეიძლება ხმამაღალი ნათქვა მიემარა თავის გამოჩენისთვისაც ხშირ შემთხვევაში. ამიტომაც არჩევდნენ ყოველთვის ისეთ სიმღერებს, რომლითაც მიაღწევდნენ ამ თავის მიზანს. თავს მოიწონებდნენ, თავს გამოიჩენდნენ და ასევე ანსამბლშიც რაღაც ეფექტური სიმღერა ექნებოდათ. სწორედ ამის გამო რაღაცნაირად ჭრდილში დარჩა აი ეს სიმღერები და აღმოჩნდა, რომ არაფრით არ ჩამოუვარდება ეს სიმღერები იმ სხვა დანარჩენ სიმღერებს. ამას გარდა მე რეიცით რა, ესეთი ჩოულებრივი პროცესები მიმდინარეობს, ისევე როგორც კულტურის ყველა სფეროში, ხალხურ სიმღერაშიც არსებობს სხვადასხვა გვარი პროცესები. რიგ შემთხვევაში რაღაცა იკარგება, რაღაცა ახალი იქმნება, რაღაცა შერწყმა ხდება და აი ესე და ამდაგვარად უკვე მე-20 საუკუნეში ახალი ვარიანტები გაჩნდა, რომლითაც დაინტერესდნენ ანსამბლები და შეასრულეს კიდეც. ამდენად ეს სიმღერები დარჩა ჭრდილში. ცვლილებების შეტანას რამდენად ეკვემდებარება ეს სიმღერები, აი თქვათ, რამდენ ხალხურ სიმღერა ზოგადად ეს არ უყარს ხოლმე და არ უხდება, მაგრამ ამ შემთხვევაში ის სიმღერები, რომლებიც რაღაცის და გამო არავინ არ შეასრულა, თქვენ შემთხვევაში თქვათ, გადახალისება სხვა რქონდა ადგილი. არავითარ შემთხვევაში ვცდილობთ, რომ არ
მოვკიდოთ ხელი, არ ჩავერიოთ ამის სტრუქტურაში, მის მუსიკალურ ტექსტში, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენი ანსამბლის პრინციპი გახლავთ ავთენტური შესრულება და რადგან აი ეს ჩვენი ამოსავალი წერტილია ჩვენი შემოქმედების, აუცილებელია დავიცვათ ყველა ის დეტალი და ნიუანსი, რომელიც არის იმ ძველ სიმღერებში. ერთ-ერთი სიმღერა გუშინშვიდნი გურჯანენი არის სულ სამი ფრაზა რა. ჩვენ ნუ ცადეთ, ესე მოდი ცადოთო და მივამატოთ, ანუ ის ცნობილი ტექსტი რაც არის, ის რაღაცები კიდე დავამატეთ. სულ სხვა რაღაც იყო ხო? ასევე ბერიკაცი ხო? ანუ აი რაღაცნაირად ვერ იტევს რა. ამიტომ არ ჩვენი სიმღერები წუთი და 15 წამი წუთ ნახევარი მაქსიმუმ, აი 2 წუთიანი სიმღერა ისეთი ის არის რა, ძალიან დიდი ის ხო? ის რაც იყო თავად. ანუ ის რაც არის იმას ყოველთვის ვცდილობთ რომ, იმიტომ რომ ფაქტია რომ არ გაამართლა, არ მოუხდა საერთოდ სხვაგან წაგვიყვანა ამ სიმღერამ. და ნუ დავტოვეთ ისე როგორც არის რა და ნუ მაგარია. და გეთანხმები. ქაოტონ ქითო ბატონგი, მე ორივესთან მაქვს ეს შეკითხვა, ჩვენ ზოგადად ისე კრიტიკულიერი ვართ, ძალიან გვიყვარს ხოლმე ჩაკირკიტება და მეტუმეტეს ხვი საქმეში ცხვირის ჩაყოფა. აი რამდენად როგორ მოხდა შეფასება კოლეგების, კვლევარების მხრიდან? მოგიწონეს ეს აქციელი, გაკიცხეს თუ როგორ იყო საქმე? ხო, არა, იცით რა, ეხლა მოგიხსენება დღევანდელ შემსრულებლობაში ესეთი ორი ძირითადი მიმართულება. ის ადამიანები, რომლებიც თვლიან საჭიროთ, რომ ხალხური სიმღერა უნდა გალამაზდეს, გაევროპულდეს, მაჟორ მინორულ ჩარჩოებში მოექცეს და ისე შესრულდეს, ისე უნდა მიიტანონ მაყურებლამდე. ასევე საშემსრულებლო მანერა უნდა დაიხვეწოს ბჭყალებში, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ის დახვეწა კი არა დიდი ბოდიში, მაგრამ გაფუჭება სიმღერის. ხო და არსებობენ ადამიანები, რომლებიც ხვდებიან იმას, რომ ქართული სიმღერის მუსიკალური ენა არის ძალიან ორიგინალური, ძალიან თვითმყოფადი, ძალიან ძალიან მაღალგანვითარებული, ამიტომ მასში ჩარევა და ხელისკლება მხოლოდ და მხოლოდ ზიანის მომტანია და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იმან რაღაც გაუმჯობესო სიმღერა. ამიტომ ახლა რა თქმა უნდა ის ადამიანები, რომლებიც აი ამ ეგრეთ წოდებული ტემპერირებული წყობის მომხრენი არიან, მათთვის ეს ყველაფერი არის, როგორ გითხრათ, შესაძლოა ჭუჭყი. და ის ადამიანები და საბედნიეროდ აი ამ ადამიანების რიცხვს მიეკუთვნებიან საქართველოს ყველა ეთნომუსიკოლოგი ერთად ცრზეა დღევანდელ დღეს და მოწონთ ეს სიმღერებიც, ეს რეპერტუარიც, ამბიჭების შესრულებაც ყოველთვის, რამდენჯერაც ჩვენ გამოვჩენილ ვართ საშემსრულებლო ასპარეზზე, ყოველთვის დიდი ხება და მოწონება დავიმსახურებია. ეჭვი არ მეპარება, რა კი ისევ რეპერტუარზე ვსაუბრობთ, მაინც ეს კითხვაც მინდა და მე გადავალ. ექსპედიციებში თუ დადიხართ, აი თქვენ ედიშერ გარაყანიძის ნაკვალევზე დადიხართ მაინც და ცნობილია რომ ბატონი ედიშერი ესე დადიოდა და კარდაკარ ეძებდა ესე თუ. პირადად მე ძალიან ხშირად დავდიოდი ედიშერთან ერთად, თითქმის ერთად დავდიოდი მე ედიშერი ქეთინოსთან ერთადაც ყოფილვართ შავში, ხეცებში, სურეთში, ბევრგან აჭარაში და ამ შემდეგ, მაგრამ ეხლა ამბობდოს რო გითხრა მართალი, აღარ ყოფილვართ, აღარც ჩვენ. აი ცოტა სპათეშობის. ხო, ნუ ეს, მაგრამ იმდენად ბევრი არის მასალა და იმდენად ბევრი რაღაც არის გასაშიფრი და ასათვისებელი, რომ ფაქტიურად აღარც კი რჩება დრო, რომ ჩახვიდე და კი შეიძლება წააწყდე კიდე საინტერესო ვარიანტს არის, რა თქმა უნდა, ჯერ კიდევ ისეთი შემსრულებლები, რომლებიც არ მიუგნია არავის ჯერ და არავის არ მოусმენია მათი ხმას, მაგრამ აი ეს ძველი ჩანაწერები იმდენად ბევრია, იმდენად საინტერესო არის და იმდენად ისეთი ის არის, რომ მასალა რომ ჩვენ მაგისთვის ფაქტიურად არ აქვს ძალია და წეღარ რომ თქვენ შეკითხვა დასვით, რაც შეეხება იმას, აი ხელშეუხებლობას, აი ვთქვათ იმ მასალას ის რაც არსებობს. რა თქმა უნდა, არც კოპირებას არ ვაკეთებთ, აი ამის თქმა მინდოდა მე ზეღან არათქოს, იმიტომ რომ არ შეიძლება ვთქვათ იმისი ხმით, ანიმე ვერც გაიმეორებ ძალიან გულით როგინდა ვთქვათ იმის ხვევას. იმიტომ რომ ადამიანი არის, სხვა დროს მოგინდება თუ თქვა, სხვა დროს მოგინდება ის მოტელება ვერ მიაგნებს ზუსტად იქ რო ერთ-ერთზე დასვა და თუ ამას გააკეთებ უკვე ემსგავსება აი ესორეთ იმ ტემპერებულ სიმღერებს, რასაც დღეს
ძალიან ფართე გზა. მე მგონია რომ იმპროვიზაცია ძალიან უხდება ხალხს. ეხლა მაგათაც ვისაც მე მიმღერია გიორგი და სანდრო, ეს უკვე ამათი არის. ის ვარიანტი, ოღონდ ამათი შესრულებით, აი ამათი ბუნება ჩანს უკვე. ის აი ეს ბუნება გადადის უბრალოდ სხვა ადამიანებში, მაგრამ სიმღერა და ვარიანტი ის იგივე რჩება. აი იმას ვერ ხელს ვერ ახლებ. ვერც ტექსტს ვერ მიუმატებ, ვერაფერს, აი როგორც წეგან სანდრო თქვა, იმიტომ რომ რაღაცა სხვანაირი გამოდის მე და შეიძლება გეუხერხულება რომ რაღაცა მიამატო ან გამოაკლო კიდევ. ხო და მე მინდა დავამატო აი გიორგისთან ერთად ჩვენ ვიყავით რამდენიმე ექსპედიციაში. გიორგი არის ხათაშორის გიორგი მთაწმინდელის სახელობის გალობა სიმღერის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, ალხაზ ერქვანიძის სტუდენტი გახლავთ, ყავს კიდევ ერთი ლაშა ჯამაგიძე, რომელიც დღეს არ არის სამწუხაროდ აქ. და ხათაშორის ესენი როგორ გითხრათ, ეს ბიჭები სულყელა და ესენიც რა თქმა უნდა არიან მოწამლულები ჩემმა ხონებულმა მასწავლებელმა იცოდა მინდია ჟორდანიამ. აი ის კი არ არის თავარი თეორიები დაგაზუთხინოთო მოსწავლეებსო, უნდა მოგწამლოთ ამ საქმის სიყვარულითო. ეს ბავშვები მოწამლულები არიან ამ საქმის სიყვარულით, ამიტომ როგორც კი სადმე გამოჩდებიან ესენი მზად არიან. და გიორგი ხათაშორის მოვიდა და მითხრა რომ ვაიმე ვიღაცა კაცი ვიპოვნი, ესეთი საინტერესო, ესეთი საინტერესო მასწავლებელო. წავედით მერე და ჩავწერეთ და მართლა ძალიან საინტერესო ექსპედიცია გამოგვივიდა. აი ასეთი მინი ექსპედიცია, ერთ დღიანი ასე ვთქვათ. ამას გარდა კიდე აქვთ ამათ აი ამას წინათ ქონდა შეხვედრა მოხუცებულთა სახლში, კათარზისში და იქ იპოვნეს რამდენიმე ადამიანი, რომლებიც მღეროდნენ. ჩაწერეს სასწრაფოდ ამათ მათი ვარიანტებიც. გამავიდა ქეთი, ჩვენთან ხო იყო მოსულის გურული კაცი რო ყავდა მოწვეული და რო გასწავლა ვარიანტები. კი, კი. ასევე ახლა ეგ მუზეუმში მოყავს ხოლმე ხანდახან ასეთი ადამიანები, ჯერ კიდევ საბედნიეროდ არსებობენ საქართველოში ესეთი ადამიანები, რომელთაც ახსოვთ ძველი ვარიანტები და ასე რომ გვაქვს ეს პრაქტიკა, ხანდახან მოყავს მუზეუმში, ხან ჩვენ მივდივართ მათთან და ვიწერთ ხალხურ სიმღერებს. ესე მინდა თქვა, რომ ძალიან დიდი სიამოვნება ექსპედიციის სიარული, რა ამ ხალხთან შეხვედრა. და ახლა ესეთი რაღაცების გახსენება შეიძლება ვეღარ იხსენები. ახლა რო ჩადიხარ ძირთად ეძებ სოფელში მოხუც ადამიანს, რომელიც ვთქვა ღეროდ ემ ახალგაზრდები არ არიან ისე დაინტერესებული ამ სიმღერით, ამ სხვა რამეს ღერიან, სხვა რამით არიან დაკავებულები და ამ მოხუცებლებს კიდე აღარ ახსენდებათ ეს სიმღერები. ნუ ან მივიწყებულიათ, ან ვისთან ერთადაც მღეროდნენ ისი ხალხი აღარ არიან ცოცხლები და ძნელია ხომ ამათვის ამის გახსენება. და ნუ არის საშუალება რომთაც მე გავახსენებთ ხომ პატარა ეთერში ხავთაც რომ რეპერტუარზე საუბრობთ, მოდით კიდე ერთი სიმღერა შევასრულოთ და განაგრძოთ მე ისე ჭელზე საუბარი. ესეც რა რაც შეეხება აი სახალწო ახსენეთ თქვენ წეღან და ეს ალბათ უნდა ვთქვათ აუცილებლად და ხმამაღლა უნდა ვთქვათ. სამწუხაროდ დღევანდელ დღეს ასე დგას საკითხი ახალ წელ, რომელი სიმღერაა საახალწლო, კითხულობს ხალხი და საუბედუროდ არ ახსოვს ძალიან ბევრს, რომ ეს არის მრავალჟამიერი, ეს არის საოცრება ადამიანებო, მთელი პასუხისმგებლობით ვამბობ, ეს არის შედევრთა შედევრი ჯერ ერთი. მეორე, ამ სიმღერაში არის ისეთი საოცარი კოდები ჩადებული, რომელიც მართლა გიხანგრძლივებს სიცოცხლეს, არ ვაჭარბებ სერიოზულად. სამ მეცნიერულად დამტკიცებული ეს და დადასტურებულია. ამიტომ მრავალჟამიერის მაგვარი ლოცვა არ არის სხვა, მეორე უფრო უკეთესი. ხო და ასევე არსებობს ხო ყველა სიმღერას თავისი შესრულების ადგილი და დრო გააჩნდა ძველად. და ეხლა შეასრულებენ აი მსუფროს, რომელზედაც წეღან სანდრო გითხრათ. კი ბატონო, მოვისმენთ. ეს იყო ის პირველი სიმღერა, რომელიც ჩვენ შევასრულეთ და მე მახსოვს, არ დამავიწყდება არასოდეს ამათი შეშინებული რაღაც აღშფოთებული სახეები, იმიტომ რომ მითხრეს, რომ ესენი ამას ვერ ისწავლიდნენ ვერასოდეს. აბა ნახოთ, ხო შევაფასოთ უკვე. სუფრა გაშლილო ხილი ხარ, არიგევო ჩარიგებულიო. ჩესი ვღერებ როგორ
მაგარია აბსოლუტურად აპლოდისმენტები ნამდვილად თქვენ. აი ნახე სანდროს რო უსმენდი, განსხვავებული მანერა აქვს, ხო, ამ სიმღერას, რომელიც არ გვხვდება არც ერთ სხვა ანსამბლის რეპერტუარში. აი ესეთი მანერულობით არის ესეთი, აი თუ ეს თქვენი უკვე ინდივიდუალური ხელწერა, ის საიდანაც თქვენ ასი სიმღერები აიღეთ? მე როგორ არის ციცაგან რო საუბრობდით იმ სიმღერის შესვლაზე რა. Ну, რა თქმა უნდა, არ ვცვლით არაფერს, უბრალოდ ის ხასიათი, რა ხასიათშიც ისინი მღერიან, მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ის ხასიათი დავტოვოთ, იმიტომ რომ ხდა განწყობა, ხო? იმიტომ რომ ნუ ყველა ვერ დაუკარგავ ამას, იმდენად მაგრათ ასრულებენ, იმდენად კარგად მღერიან, იმდენად ხასიათში მღერიან, ეს რომ დაუკარგო, ეს სიმღერა შეიძლება არ გამოჩნდეს. ამიტომ ვცდილობთ ხოლმე, რომ ეს ხასიათი, რა ხასიათშიც ისინი მღერიან, გადმოვიტანოთ ჩვენ შინაგან, ماشي რა ქვია, ხო, რაღაცნაირად მოვარგოთ და შემდეგ უკვე ნუ რეპეტიციები მაგითომ არის, ხო, რომ რაღაცნაირად გაითავისო, შენი გახდეს და მე უკვე ნუ რა გამოდის ხოლმე უკვე ბოლოსა, ესე შედეგი უკვე სახალხო. ხო, შედეგი უკვე არის. თქვა დაუცილებლად, რომ აი ეს სიმღერა საერთოდ ძალიან საინტერესო არტიკულაცია აქვს საქართველოს თითოეულ კუთხეს. სხვათაშორის ისევე როგორც მეტყველებაში შეიმჩნევა ეს თავისებურებები, ასევე შეიმჩნევა სიმღერაშიც. ეხა ეს სიმღერა ჩაწერილია 1959 წელს მინდია ჟორდანიას მიერ თიანეთში. და აი აქ არის ნამდვილი თიანეთური მეტყველება, არც მეტი და არც ნაკლები. სხვათაშორის თუ შეადარებთ აი სამეტყველო აპარატს და აი მუსიკალურ აპარატს, ნახავთ რომ ძალიან გავს ისინი ერთმანეთს და ეს მეტყველება აბსოლუტურად ზუსტად არის შენარჩუნებული სანდროს და გიორგის შესრულებაში. გასაკვირი არ არის თიანეთელები ასრულებენ? ვიცით რა ტრადიციებზე საუბრობდით, თან ყველაზე ახლო თქვენ გახართ ამ ყველაფერთან, ხო ბატონ ქეთევანამ, ტრადიციებთან და ახალი წლის გარშემოტრიალებს თავისთავად უკვე თქვენიდან გამომდინარე. აი მერკულეს ინსტიტუტი, ესე ვთქვათ, რომელიც აღმოჩნდა, რომ მარტო საქართველოში ყოფილა, ხო? აი ამასთან საქართველოს არ არის მხოლოდ ყოველ შემთხვევაში ძალიან ესე ბევრი დავა წავიდა, რომ ეს არის თუ არა ქართული ტრადიცია და არსებობს თუ არა სხვა ქვეყნებშიც. ეხა იცით რა, მეკლეს ინსტიტუტი, საერთოდ მეკლეობა არის არამხოლოდ ქართული მოვლენა, იმიტომ რომ სოფლიოს ყველა ძველ ქვეყანაში, ძველ კულტურებში, მოდი ასე ვთქვათ, ახალი წელი იყო რაღაც ძალიან განსაკუთრებული და დიდი მოვლენა. და ახალი წლის მოსვლას განსაკუთრებულად ელოდნენ, იმიტომ რომ ელოდნენ ბევრ ახალ სასიკეთო სიახლეებს. ამიტომ აქ ძალიან დიდი რიგ შემთხვევაში კი ეთნოლოგები სხვათაშორის მე წამიკითხავს ნაშრომები, სადაც მიაკუთვნებენ ეს აი ამ ტრადიციას ცრურწმენებს. Ну, საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული ეს ითვლებოდა ცრურწმენად. ეხლა რამდენად არის ეს ცრუ და რამდენად არ არის ცრუ, ეს არ არის ჩვენი გასარკვევი, მაგრამ ფაქტია, რომ ეს ტრადიცია ნამდვილად არსებობდა ძველ კულტურებში და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ ადამიანის შესვლას სახლში, პირველი ადამიანის ახალ წელიწადს, რომელიც მათ მიერ იყო მოწოული და მოპატიჟებული. აი ეს მოპატიჟების ინსტიტუტი, მეკვლის მოპატიჟების ტრადიცია, ბევრგან არის დაფიქსირებული სხვათაშორის და ცნობილია ძალიან ბევრ ქვეყანაში და ამას დიდი დიდი ალბათ იქ მეკვლე არ ქვია, ხო, ალბათ ამიტომაც არ ქვია, ხო, ამაში თავის სახელი აქვს. ის კი არა, საქართველოსის კი მეფეხური, მეფეხესაც ეძახიან, მეფეხურსაც ეძახიან და მეკლესაც ეძახიან, ხო? აი მთავარი კი ის არის, რომ ეს
ზედაპირულად არ უნდა შევხედოთ ამ ტრადიციებს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ტრადიციები საუკუნების მთელი წყების წყალობით მოვიდა ჩვენამდე და მოვიდა რიგ შემთხვევაში სახეცვლილი რაღაცა მიემატა, რაღაცა დააკლდა, მაგრამ ფაქტია, რომ საქართველოს ყველა კუთხეშია ეს შემორჩენილი დღევანდლამდე და დიდ მნიშვნელოვანი რამ არის. მართალია ეკლესია გვეუბნება, რომ ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ხალხურ რელიგიაში, რასაც ხალხური რელიგია ქვია, ეს ძალიან ძირძველი ტრადიცია. სხვათა შორის, ახლა რადგან მომღერლები ვართ აქ თავმოყრილი, აი მეკვლის არჩევა, ისევე როგორც თამადის არჩევა, ხდებოდა ამ ადამიანის უნარების მიხედვით. ის, ვინც კარგად მღეროდა, ვინც კარგად იცოდა მოლხენა, ვინც კარგად იცოდა ცეკვა და ამ კარგი სიტყვის თქმა, აი ისეთ ადამიანს აირჩევდნენ ხოლმე მეკვლედაც, მეფეხურადაც და თამადადაც. რა კი ტრადიციებს ვსაუბროთ და მინდა რომ ეს ბიჭები რაღაცა მარტო მომღერლის სტატუსით არიყვნენ, აქ თქვენ ტრადიციები თუ გაქვთ, აი ანსამბლს თუნდაც ახალწელთან დაკავშირებით, ერთმანეთის მეკვლეები ხართ ან რამე, რომელი მეტყვით, ხართ ჩაერთვებით? რამე ისეთი ახალი წლის ტრადიცია არ გვაქვს, მაგრამ პირველ რიგში რაც აღსანიშნავია და საცხოვრის სიყვარულის ტრადიცია გვაქვს, ერთმანეთი პირველ რიგში გვყვარს ძალიან, ერთმანეთის ხილვა გვახარებს და ყოველთვის ხარობთ ერთმანეთით და ვართ ბედნიერები. და ასე თქვა სიმღერა, ხა ყველაფერს ხომ ერთად ვათავსებთ ერთმანეთით, ხოლმე ვცდილობთ, რომ ვის როდის ძალიან რეპეტიციას ესე ნიშნავს და ასე თქვა ჩვენი ურთიერთობა არის ძალიან დიდი სიყვარული. და ეს არის ყველაზე დიდი სასიხარო და ყველაზე დიდი ტრადიცია. ახალწელთან დაკავშირებით დიდი ვერაფერი. კი ბატონო გიორგი, გთხოვ? ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ტრადიცია, რომელიც ძალიან გვიყვარს, გვაქვს, როგორ არა გვაქვს, ახლა რომ ფიქრობდი, გვაქვს. ბევრი ტრადიციები გვაქვს სხვათა შორის. ერთ-ერთი ყველაზე ესეთი ტრადიცია არის, როდესაც ალილოზე წავალთ ან ჯონაზე წავალთ, იქ მოგროვებული ნობათი, რაც ნუ ძალიან ბევრი არის ხოლმე, ან ბავშთა სახლში მიგვაქვს ხოლმე, სხვათა შორის მეორასე სკოლა პანსიონში მივიტანეთ წინაზე. იქ მეგვაქვს ხოლმე დანარჩენი, ანუ პატარ-პატარა რაღაცა რაც გვჩება ხოლმე, აუცილებლად სუფრით ვამთავრებთ ხოლმე ჩვენს ასეთ იმას გასულას ქალაქიდან. ეს ერთ-ერთი ტრადიცია ალბათ ყველაზე ისეთი. ძალიან კარგი ტრადიცია და პრაქტიკულად გიორგი მიმიყვანა, მე უკვე ჩვენ გაიცემის ფინალისკენ მივდივარ და მიმიყვანა სწორედ იმ ტრადიციაზე, რითაც დავიწყეთ, ანუ ალილოზე საუბარი, როგორ ხდება ხოლმე, როგორ იგეგმება თქვენი ალილოს სხვადასხვა წახვიდეთ, ვის მიადგეთ, ასე ვთქვათ, და როგორ ხდება ეს ყველაფერი? ალილოს მსვლელობის დასაწყისი როგორ ახლა? თავიდან იყო, მე მგონი ამაზე საუბარი, რომ ამისი აღმოდგენი იყო ედიშერ გარაყანიძე. ეს დაიწყო 1994 წელს, თუ არა ვცდები. ჯერ კიდევ კომუნისტები იყვნენ, მოგეხსენებათ, რომ კომუნისტებისთვის ეს აკრძალული იყო საერთოდ, აი როგორც მეკვლეობა, როგორც ალილოობა და როგორც შობა, საერთოდ ამოვარნილი იყო როგორც ეს ცნება, არავინ არ ახსენებდა არც შობას, არც ალილოს და არც მეკვლეობა. ნუ მეკვლე კიდე ახალ წელს მე ორში არის მეკვლეობა საერთოდ და ეს კიდე, მაგრამ აი ალილო და თვითონ შობა ამოვარნილი იყო ეს ცნებები. ხო და აი ჩვენ გავაბედეთ და წავედით. ედიშერმა გითხრა, რომ აი ესეთი ტრადიცია არსებობდა საქართველოში, არის მაგის შესაბამის სიმღერა ალილო და აი წავედით და მოდი ჩვენ ცადოთ და აღვადგინოთ ეს ტრადიცია. ნუ ჩვენს დაგვაინტერესა რა თქმა უნდა და აი იმ დღიდან როდესაც დავიწყეთ ჩვენ ამ ტრადიციის აღდგენა, არასოდეს არ დაგვიგეგმავს, რომ მოდი მაინც და მაინც აი აქ წავიდეთ და ამასთან მივიდეთ. მივდივართ სპონტანურად, გზაში რომ მივდივართ, ვიტყვით, მოდი აი სოფელში გავჩერდეთ, კარგი, აღარ გვინდა თქვა. შეიძლება ამინდიც არ იყოს და გზა არ გიშვებდეს და რაღაცა გვაჩერებს, ხო? შევილით ამ უცხო სოფელში, უცნობ ხალხთან, საერთოდ რო არც ისინი არ ელოდებიან, ჩაბნელებული სოფლები, მაშინ მითუმეტეს მოგეხსენებათ, არ იყო დენი და ეს ყველაფერი და აი ეს ჩაბნელებულ სახლს მიადგებით. გადმოვარც უყველა, კალათი გვიჭირავს ხელში, ნუ სასმელი შესასმელად რაღაცა დოქიან რაღაც ბოცასავით და დავიწყეთ სიმღერა ალილოს. ნუ თუ გაიგვიძა და
ანუ ღამის საათებში ხდება? ღამის საათებში. რომელი საათიდან იწყება? ანუ ესე 12-დან რა დაიწყოს, მაგრამ ჩვენ რო შეგამდე 6 იანვარზეა საუბარი, ხო? 6 იანვარს საღამოს. 7 იანვარს რო ცენდება. გაიღება იქიდან აანთებს შუქს, მიხვდები რო იქიდან. ვიღაცამ გაიგო შენი სიმღერა, გამოვა და მე რა უკვე მე ეს ურთიერთობა და აი ჩვენი პირველი გასულა რა რითი იყო ღირსშესანიშნავი, რომ მაშინ ხალხი საერთოდ მივიწყებული ქონდა ეს ტრადიცია და გაოცებული სახეები. ეხლა სხვადასხვა თაობა სხვადასხვანაირად ხდებოდა. ვისაც ეს ახსოვდა და უკვე აი სადღაცა უკან პლანზე იყო გადანაცვლებული, იმიტომ რომ აღარ ახსენებდა, გიჟდებოდნენ. ეს გვეჩვენება თუ მართლა ზოგი თვალებს იფშვნეთ და ვინახარ საიდან მოყვეთ და რომ ეტყვით თბილისიდან მოვედით აი თბილისში და გვინდა რომ ეს ტრადიცია აღვადგინოთ და დიდება უფალ წამოიძახებდნენ და აი რაღაც სიხავლე. ვინც არის თუ ახლა შემდეგი თაობა პატარა უფრო პატარა ბავშვები, ისინი გაოცებულები იყვნენ, რაც ამათ რა უნდათ რა ზაკეთებენ ახლა. Ну, აი ეს ტრადიცია მართლაც მე ბევრი მიმდევარი გაუჩნდა ჩვენს აი ამ ალილოობას და ძალიან ბევრი ასამბლე დადეს ვიცი და მერე და მერე ხანდახან აი სოფლებიც არ გაგვიმეორებია. აი 30 წელი კი არა მეტი გავიდა იმის მერე და სოფელი არ გაგვიმეორებია. და სხვადასხვა სოფლებში მიდიოდა და მერე ხვდებიან რომ აი გვერდზე სოფელში იყო და მეორე წელს პატარა ბავშვები გამოდიან. ზოგი მღერი, ზოგი ლექსებით დადიან ხოლმე, ლექსად გამოთქვენ ვიც სიმღერა არის ის და მაგრამ თავარი ის არის აი ხალხში აი ამ ტრადიციამ ისევ ხელმეორედ პოვა გასახანი რო იტყვიან და საოცარი შეგზნებარი, როდესაც ოჯახის წევრი გამოდის და აი ეს პირდაღებული შეხვდება და მე როგორი აი უცებ დაფაცურდებია. ეს უმრის და ეს არის ტრადიცია. რა თქმა უნდა, ეს ხო შეხო ქრისტეშობას ულოცავ ამას და ისინი ამას დიდ მადლად ღებულობენ, რომ აი ღმერთის გაგზავნილი ხალხი ვართ ჩვენ ამ შემთხვევაში და აი რო გითხართ მართალი აი ახლა ნუ რა 23 დღეში იქნება ეს არის ამ დღეს ყოველთვის დიდი სიამოვნებით ველოდებით ხოლმე რომ გახვიდეთ და ეს მადლია თუ რაღაცა და მიიღო შენ თვითონაც გასე კიდევაც რა საოცარია იცით რა აი ჯადოსნური ღამე ერთადერთი აი ეს შემიძლია ვთქვა ალილოზე და ასევე ჭორმის ღამეზე ეს არის საოცრება იცით მე მახსოვს როგორ ვღელავდი პირველად ესენი რომ მიმყავდა ალილოზე თბილისში ვიარეთ სხვათაშორის ძველუბანში და ისე ნერვიულობდი, იმიტომ რომ მე არ ვიცოდი რა შეხვდებოდა და ეს ღამე არ დამავიწყდება არასოდეს. ეს იყო ნამართლა არ ვაჭარბებ ჯადოსნური ღამე. ეს იყო საოცრება, იმიტომ რომ აი ეგეთი სიხარული მე არსად არ მეკითხნია არასოდეს. საინტერესოა, ეს ელოდება ასეთი ჯადოსნური ღამე ამ ახალ წელს. მე ვუსურვებ თითოეულ თქვენგანს, თითოეულ ქართველს, ჩვენს ტელემაყურებელს, რადიო მსმენელს. გაცნობოდეს ნამდვილად ჯადოსნური ღამე, ბედნიერშობა ახალ წელს გისურვებთ, ნამდვილი ახალი წელი ჩვენთვის ახლადგება. მოგეხსენებათ და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ძალიან საინტერესო საუბრისთვის. მე ვფიქრობ, რომ ისეთივე გულმოდგინებით მოისმენენ ამ გადაცემას ჩვენი ტელემაყურებლებიც და რადიო მსმენელებიც, როგორც მე გისმენდით, იმიტომ რომ მინდოდა დაგესრულებინათ აი ეს საინტერესო ისტორიები და მე იმედი მაქვს რომ ჩვენ არაერთხელ შევხვდებით კიდევ ჩვენს ეთერში. და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მუსიკისა და დრამის თეატრის მასპინძლობისთვის ამ არაჩვეულებრივი ინტერიერის დათმობისთვის. ჩვენ შევხვდებით მომავალ გადაცემაში, რა თქმა უნდა, თუმცა ჭელი ანსამბლი ჭელი ჩვენ შეგვისრულებს იმ არაჩვეულებრივ ალილოს, რითაც იმოგზაურებენ 6-დან 7 იანვრამდე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ. და ერთი მინდა დავამატო, ძალიან უყვართ ხოლმე ბიჭებს, აი გივი მასწავლებელთან ერთად სიმღერა და აი ახლა სწორედ ალილო სიმღერებენ გივი მასწავლებელთან ერთად. კი ბატონო. ოცდა ხუცა მათვე Peace.
Sorry.